მოგესალმებით, მეგობრებო. ამ ვიდეოში ვისაუბრებ ვიდეოს დაუპაუზებლად. ბოლომდე ვისაუბრებ, ისე რომ არც ერთი კადრი საერთოდ ვაპაუზებ და ვიქნები გულწრფელი და პირდაპირი თქვენთან. მოკლედ ძალიან ბევრი კითხვის შემოდის, რომ როგორი დაიჭყეთ TikTokerობა, როგორ ახვედი ამდე follower-ზე, როგორ გავიდე თქვენი ვიდეო follow-ზე, ისევე როგორც თქვენი gadis ძალიან ხშირად და მოკლედ ამ ვიდეოში ვისაუბრებ, ანუ ისწავლე მეტის განხილვა იქნება ეს ვიდეო რა, ანუ როგორი დავიწყე, რამდამა წקבინა აა და ასე შემდეგ, ანუ ყველა ფერს გესაუბრებით ისე რომ არ დავაპაუზებ ამ ვიდეოს და თუ თქვენს ბოლომდე უყურებთ ამ ვიდეოს ძალიან გამიხარდება, იმიტომ რომ თქვენს გაიგებს ძალიან ბევრს. რადგან თქვენს თუ კიდადთ საომავლო რაღაც ვიდეოები გადაიღოთ, მეორე ფოლოვერი გყავდეთ მო მისმენთ ბოლომდე თუ ბოლომდე არ მომისმენთ შეიძლება ვერ გაიგოთ კარგი დავისყოთ პირველი რა გავითვალისწინოთ TikTok-ზე ვიდეოს satirtwis დროს რომ ჩვენ ვიდეოს მეوري ნახვა კონდეს ესე იგი თუ დააკვირდებით ჩემ ვიდეოებს ე გადახოთ ნუ ალბათ დააკვირებული ხართ მეوري რომ ჩემს ვიდეოს როცა scroll out ანუ ინსტალომენტი საერთოდ თუ ხართ და ჩემს ვიდეოს scroll out TikTok-ზე იცקבა ესე, როგორ, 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 როგორ. ანუ როგორ დაამალოთ, როგორ ავასტრაფოთ, როგორ გადავ, რავი, ნებისმიერ ვიდეოიი წקבა, როგორ, როგორ, როგორ. ან და რა თქო, აა მაყურებლისთვის არის კომფორტული და კარგი ის რომ ვიდეო, როგორც კი ასკროლა TikTok-ზე და შეხვდა ვიდეო, იწקבა პირდაპირ. ანუ მაგალითად, თუ თქვენ ისეთი ვიდეოები საკუთარ გინდათ რომ მაყურებელმა გაიგოს რა და რამე საუბრობთ. ვიდეოს დაצקבისთანავე უნდა იყოს თქვენი საუბარი. ანუ ვიდეო როგორც კი დაიწყო, მაშინვე მაგალითად როგორ ან რაღაც, ანუ რაღაც უნდა თქვა ისეთი, ოღონდ ვიდეოს დაწყებისთანავე, ანუ ვიდეო რომ დაიწყება და რამოდენიმე წამის შემდეგ დაიწყო საუბარი, ეგეთი რაღაცა არ აწყობს TikTok-ის მაყურებელს, რადგან TikTok-ის მაყურებელს ყოველთვის ეჩქარება. ეძებს რაიმე საინტერესო ვიდეოს, სკოლავს, სკოლავს, სკოლავს და თუ დააკვირდებით, ეგ რეალურად. ანუ სულ ხს სკოლავინდა ეძებს რაიმე საინტერესო დასაწყისს, ანუ ან საინტერესო საუბრისთვის დასაწყისს ან საინტერესო ვიდეოს გამოცხადებას რაღაცა ვიდეო შეიძლება დაიწყოს თეთيال მანქალა გადაფრინდეს, ან ფორსაჟი ან რაღაც რაღაც ისეთი მომენტი რა, ანუ როგორც ხდება ხოლმე და ჩვენ მივუყავებით ვიდეოს გამოცხადებას. ეგ უნდა გაითვალისწინოთ და მე რომ ეს ყველაფერი გათვალისწინებული მაქვს, ამიტომ ყავს ამდენი follower, მაგრამ მხოლოდ ამიტომ არა. უნდა იყოს განსხვავებული. კანს ხოლებულებში გuliskhov იმას რომ ერთი და იგივე ვიდეოები არ უნდა ატვირთოთ და არ უნდა მიბაძოთ ხვებს. აი ნახეთ, რას გuliskhov. ეხლა იმდენად აღარ არის, მაგრამ თავიდან როცა მე TikToker-ებად დავიწყე, მაშინ იყო რაღაცა, იქი ერთი ადამიანის ვიდეოს ატვირთავდა და იმ ერთ ადამიანის რაც ochonda ვიდეოში მოქმედებები, მაგალითად, თუ ესი აკეთებდა, ყველა აკეთებდა ესე. სხვა რომ ესე აკეთებს თქვენს ესე არ გააკეთოთ რა. ანუ პიროობითად გულისხობ ვიდეოში მოქმედება, ანუ როცა ცეკვაა, ცეკვის ვიდეოა, და იქ რაღაცას აკეთებენ, იმ ვიღაცამ შექმნა უკვე ეს და თქვენ ამ ყველაფერს დააყევით. ასე რომ თქვენ კი არ უნდა აყუოთ, თქვენ უნდა შექმნათ ისეთი, რომ სხვა მაყურეს თქვენს ვიდეოს იმედია გასაგებია, რასაც გულისხმობ. ასე რომ მე რომ განსხვავებული ვიდეოები მაქვს და ხშირი არის ესეთი ვიდეოები, ნუ ახლა ქართულ TikTok-ში არის ესეთი ვიდეოები, რასაც მე ვიღებ მაგალითად ტელეფონებზე და ასე შემდეგ, მაგრამ სტილობრო ვიყო განსხვავებული. განსხვავებული ვიდეოები შემოვიტანო და ამ ყოველაფრის ფონზე ჩემი არხი ხდება საინტერესო და მეორი ფოლოვერი მემატება. აი აი არის. ანუ უნდა გაითვალისწინოთ პირველის რიგში პირველი 3 წამი, ნუ არა, ორი უprocessor-ით რა თქმაა მაყურებელს არ უყვას TikTok-ის მაყურებელს ditkhan slodini და პირველ ორ წამში თუ რაიმე საინტერესოს იტყვით ან რაიმე საინტერესო საჭენებს მაყურებელს ვიდეოს ბოლომდე უყურებს მაყურებელი, და лайკებს, და კომენტარებს და თუ ესე ძალიან ბევრი მოიКСა, უფრო და უფრო ფართო მასშტაბებზე გავათქვენი ვიდეო და უფრო მეტი followერი გეყოლებათ. ანუ მე ამდენს იმიტომ სწავუბროთ, რომ თქვენ არ ხართ შემთხვის ხები, თქვენ ხართ შემთთვის რაც მეგობრები, რადგან თქვენ რომ არა ჩემს არხს ამდენი გამצერი არ ელყობოდა და თქვენი დამსახურება არის ეს ყველაფერი რომ ჩემს არხზე ვიდეობი იდებამ, აა საინტერესო ვიდეოების გადაღებას ვtildeობ და თქვენ რომ არ და არ დაგეフォローებები, არ დაგეフォローოლებინათ ჩემი არხი, აა არ მეყოლებოდა ამდენი Follower. ხო, აა და მეორე საკითხსაც შეიძლება, رودის დაიწყე TikTok-ი. TikTok-ი დაიწყე 2021 წლის 31 დეკემბერს. ანუ 2022-ში ფაქტიურეთ რა. აა და დამაწቀბინე რა. იმ პერიოდში შესაძლოა TikTok-ზე იყო ერთ-ერთი თეიგები მოყვედებები, ერთ-ერთი თეიგები ვიდეოები, ერთ-ერთი თეიგები მიმბაზველობები და ჩემთვის საინტერესო საერთოდ იყო TikTok-ის აპლიკაცია, სიმართლე გითხრათ. საერთოდ მაინტერესებდა. მაგრამ ძალიან მინდოდა პოპულარობა და ჩემი წოდნის გაზიარება, ანუ ჩემი წოდნა რომ softwares-ის კადამეცა და ბავშვობაში ძალიან მეკლო ეს რა, ანუ ბავშვობაში ყოველთვის მიხვდებოდა აი პროგრამისტებთან და softwares-დანთან ძალიან Წეური ურთიერთობა მქონდა და ყოველთვის ვეხფერებოდი ხოლმე, რომ ეგ მასწავლე გთხოვ, ეგ მასწავლე გთხოვ, ეგ როგორ გავაკეთო და მეხმარე და ასე შემდეგ და ბავშვობაში მე რაც მეკლო მეგობრებანო მე რაც მეკლო და მე რაც მინდა და ყოფილიყო აა ის ყოველთვის ფასიანი იყო ჩემთვის ყოველთვის ფასიანი იყო ნებისმიერი დახმარება და ასე შემდეგ ანუ მე არავინ არ მეხმარებოდა და ყოველთვის მინდოდა დახმარებოდნენ მაგრამ მესმის მათ ის რომ უფასო დახმარებები არავის არ უნდა მაგრამ მე გადავწყვიტე და წაიბეორმა კიდე რომ უპასოდ დაგეხმაროთ. ანუ ეს ვიდეოები რაც მე გადავიღე, იმედია ბევრს ძალიან გამოადგა და ძალიან გთხოვთ დაწერეთ კომენტარებში ვის როგორ ისთამ შეიძლება გჭირდებოდეთ ჩემ არხზე, როგორ მოგწონთ და ასე შემდეგ. ხო, მოკლედ გავაკეთეთ გამოვიزلეთ TikTok-ი და სახელსვე ფიქრობდი მეთქი რა დავაწერო. სახელი და გვარი დაწერე მართლა არ მინდოდა რა, ან რაღაცა არ მოწეს ესეთი რაღაცა. მირჩიოთ ა ის სახელი, რასაც მე დავაწერ<em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em><em> ან დავა პროცენტზე იყო ტელეფონი და ეს ვიდეოც გადაღებული მქონდა. ანუ პირველი ვიდეო გადავიღე როგორ ავაჩქაროთ Samsung Galaxy. გადავიღე ვიდეო, მერე გადმოვიწერე TikTok-ი, დავაწერე სახელი, ისწავლე მეტი, ავტვირთე ფოტო, რაღაც ესეთი ფოტო რომ მოხსნადი და ავტვირთე ვიდეო როგორ ავაჩქაროთ Samsung Galaxy. მაგრამ ტელეფონი აღარ წამიღია მეგობართან. ანუ ახალი წლის ახსაღნიშნავთ ვიდეოディ მეგობართან ღამით. ავტოტეს ვიდეო, ტელეფონი დამწე და ავტობუს ახში და წავედი მეგობართან. მე შემდეგ როცა მოვჩი დამყოლაფერს ჩამოვედი 5 საათში და ახლობებით ახში და ვხედავ 800000 ნახვას და 2000 ფოლოვერს. ანუ ეს 2000 ფოლოვერი როგორ რაღაცა იყო ਇੱცი აი ძალიან მაგრად გამიხარდა რა და მივხტირო ეს ყოლაფერი ა მარტივად მოხდა და ცოტა გაკვირებულიც ვიყავი რომ ეს მარტივად როგორია ანუ მეგობრები ყავს რომელიცაც აკვ TikTok-ის აკაუნთი მაგრამ ვიდეოებსაც ვირთავენ 20-ზე 30-მდე ხვდა და ასე შემდეგ და ჩემ ვიდეო 5 საათში დაგვა 800 000 ნახვა და ეს ძალიან მაგად გამიხარდა რა ეს იყო მაგარი мотиваცია პლუს კომენტარების კიდე ეწერა გთხოვ გადაიიღე გთხოვ გააგრძელე შემდეგი ვიდეო გადაიიღე გთხოვ შემდეგი ვიდეოში რა ზгас გადაიღებს საინტერესო იქნება და ასე შემდეგ ანუ აი თქო მომდა ამ მოტივაციამ უფრო და უფრო დიდი მუხტი მომცა იმის რომ კარგი ვიდეობები გადამეღო. ესე და ამგვარად, ანუ 2022 წლიდან დღემდე მოვდივარ ესე ამ ეტაპებად და როგორც ვიღებ ვიდეოებს, კი შეედავთ და რამდენს ვაკეთებ იმის ისე რომ თქვენ გაიგოთ მეტი. ძალიან მეوري ვისაუბრე ვიცი, მაგრამ თავიდანვე თქويت რომ არ დავაპაუზებდი ამ ვიდეოს და არც ამოუჭრიდი კადრებს, ანუ ეს არის სრული ვიდეო. და ესეც დაიდება ეს ვიდეო YouTube-ზე. Сулытყო მეგობრებო, ა ვიდეო არ დასრულდა, უბრალოდ ბოლოს რაღაცას დავამატებ, რომ ძალიან ბევრი კვაფილიოა ჩემით, იმიტომ რომ ვერ ვცემ მათ კითხვების პასუხებს, ანუ ძალიან რთულია, მოდი ახალ ძალიან გთხოვთ თქვენც წარმოიგდინეთ ჩემ ადგილზე თავი რა. ძალიან რთულია ertma მე ანუ მე უპასუხო დღეში შემოსულ 200 მესიჯს, ანუ წარმოიდგინეთ 200 შეტყობინება რომ შემოგდით. რა თქოუდა მე არ მომფიმა რომ არ უპასუხო. პასუხობ შეძლებისთვისა gwarat, მაგრამ 200-ის ვერ უპასუხებ რა, მეგობრებო. შეიძლება 300-იც შემომივიდეს, შეიძლება 200-იც და ვიღაც-ვიღაცაებს რომ ეხმარები, ვერ გებულობენ და მე მეუნებია რომ მოდი ვიდეო გავომიგზავნი, ანუ კიდე თალკე ვიდეოების გავგზავნა და ასე შემდეგ, ანუ ძალიან რთულია, ძალიან რთულია და თხოვთ თუ დათ ნუ გამიგებთ ის ხალხი ვინც ვისაც პასოخي ვერ მოგცერთ ანუ შეგნებულად ალვაკეთებან ყოლაფერს აა და რომ არ მაინტერესებდა თქვენ არც ამ ვიდეოს გადავიღებდი და არც ვილაპარაკებდი ამდეს რა ანუ შეიძლება ხავ ვიღაცის ბოდიალი იყოს ეს საუბარი ჩემი ანდენი მაგრამ გულწრფელად მინდა რომ ვისაუბრო რა ანუ არ მინდა რომ დავაპაუზო და აძრები გადაუჭრა, გამოჭრა და ესე შემდეგ ანუ რაც ჩავრთე, არ დამიპაუზებია და ვსაუბრობ გუწფელად, რაც გავიარე და ამ ყველაფერს გიზიარებთ. მოკეთ ცულას იყო ა ვიდეო ამით დასრულებულია. ძალიან გთხოვთ, გამოიწერეთ ეს არხი, ან დააჭიროთ თქვენოთサブスクაიბის ღილაკს, ან თუ ქართულად გაქვთ YouTube-ი, გამოიწერის ღილაკი ეწერება, დააჭიროთ გამოიწერას. შემდეგ გააქტიურეთ ზარის ღილაკი და თქვენ აღარ გამოგრჩებათ ახალი და საინტერესო ვიდეობები. ამ არხზე. აა, მოკლედ სულს იყო, ბერუსაუბარ საერთ გავაგზავნე, ვიდეოს უკვე მოვtorchი. აა და ამ ყოლებას თუ გაითვალისწინებთ, თქვენი ყოლებათ მე ორი Follower-ი. სულს არ მიბაზოთ. ეცადეთ რომ თქვენი შექმნათ, თქვენი ვიდეო და ამონტაჟოთ და თქვენ ვიდეოს ხოთა და ამონტაჟებთ ტელეფონში და მე reply-ოთ. ეს უფრო კარგია ვიდრე ვიღაცის ხმაზე დადებული ვიდეო და ასე შემდეგ. ვიდეო ამით დასრულებულია. გამოიწერეთ არხს.